2020 წელს მედიის უფლებათა დამცველი საერთაშორისო ორგანიზაციის რეპორტიორები საზღვრებს გარეშეს ყოველწლიურად. რეიტინგში პრესის თავისუფლება საქართველოში მცირედით გაუმჯობესდა კიდეც, თუმცა ქვეყნის პოზიცია პრესის თავისუფლების ინდექსში უცვლელი დარჩა. კვლევის თანახმად საქართველოს 180 ქვეყანაში ორი 2019 წლის მსგავსად 28.59 მიათზედი ქულით კვლავ მე-60 ადგილი უკავია. მაყურებელს აქვს წვდომა კრიტიკული აზრის ფონე მედიაზე, ტელევიზიით თუ ინტერნეტში. დღევანდელ საქართველოში ჩვენ ვერ ვხედავთ უხეშ ჩარევებს ჟურნალში თუ საქმიანობაში. ყველაფერი რაც კეთდება კანონის სახელითაა. ასე გაჩნდა ფორმულაც ერთი მსხვილი ტელეკომპანიის სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე მიტაცების შედეგად. ასევე საკანონმდებლო ნორმებით ცდილობენ ახლა ჩვენს ტელევიზიაზე გავლენის მოპოვებას. რამდენად შორსაა ხელისუფლების ეს წინა ეპოქების უხეშ მეთოდებთან შედარებით აშკარად დახვეწილი ბრძოლა კრიტიკულ აზრთან. დროების ჟურნალისტი ნიკა გოგიჩაიშვილი აღწერს ფაქტებზე დაყრდნობით სურათს, თუ როგორ ცდილობს ქართული ოცნება კანონის სახელით განსხვავებული ხედვების მქონე მედია მოკვდოს. და ასე და ისე მოიქცეს. ისეთ აბსურდში შეიძლება მივიდეთ, რომ მაგალითად მეცხრე კლასში აიკრძალო შუშანიკის წამება, იმიტომ რომ იქ ვარსქენი ძალადობ შუშანიკზე. ბორსკინო ხარ, თუ რომელი საუკუნე და დრო არა თქვენ მიწყვიტათ რა? რა სკალა გაქვთ ასეთი, რომ განსაზღვროთ გინება რამდენ სართულიანი იყო? ეხლა თქვენ თუ იმას მიყვებით, რომ ქართველი კაცი არ იგინება და მე ვასწავლი, ეს არის ასეთი რამე, მართლა არ გამიგია, რა არ გამიგია ჩემზე? ეს სერიალზე მუშაობის შემოქმედებითი პროცესი არ გეგონოთ. არც გადაღების დაგეგმვის პროცესია. ეს არის კომუნიკაციების კომისიის მორიგის ხდომა, რომელიც სერიალ ჩემი ცოლის დაქალების განხილვას ეხება. კერძოდ ერთ-ერთ სცენაში გინებასა და სკოლაში ჩხუბის ეპიზოდს. რა სარგებლობა უნდა მოჰქონდეს კომუნიკაციების კომისიას? კანონმდებლობის თანახმად კომუნიკაციების კომისია დამოუკიდებელი მარეგულირებელი ორგანოა, რომელიც მედია პლურალიზმის დაცვის, მედიაში აზრის გამოხატვის თავისუფლების რეალიზების უზრუნველსაყოფად შეიქმნა. კომისია უფლებამოსილია მაუწყებლობის სფეროში მოქმედი კანონმდებლობის მოთხოვნის შესრულებაზე ზედამხედველობა და კონტროლი განახორციელოს, ხოლო მოთხოვნათა დარღვევის შემთხვევაში მაუწყებლებს შესაბამისი სანქციები დააკისროს. პირველ რიგში არის ესე იგი ჯარიმა, ფულადი ჯარიმა და მეორე ჯერზე პირდაპირ ჩერდება მაუწყებლობის ლიცენზიის მოქმედება, რაც ლიცენზია საერთოდ არ გააჩნია მაუწყებელს. მაუწყებელს აქვს ავტორიზაცია, ანუ ლიცენზია ის, რაც არ აქვს, ვერ შეუჩერდება, ხო? ფაქტიურად, ანუ ესეც მეტყველებს იმაზე, რომ კანონი არის დასახვეწი, კანონი არის ძალიან დაჩქარევად მიღებული და ემსახურება უბრალოდ, რომ რაღაცა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას მიეცეს იმის საშუალება, რომ ანუ მათ დააწესონ რაღაც გარკვეული საზღვრები, რა უნდა გავიდეს ეთერში. ხელისუფლების მიმართ ლოიალური დამოკიდებულებისა თუ მისი გავლენის ქვეშ ყოფნაზე კომისიის მიმართ ხშირად ისმის კრიტიკა. კომუნიკაციების კომისიის საქმიანობა ნეგატიურად შეაფასა ეუთომაც. 2018 წლის წინა საარჩევნო ანგარიში აღნიშნულია, რომ კომისია საზედამხედველო ფუნქციების განხორციელებისას ყოველთვის გამჭვირვალე და მიუკერძოებელი მიდგომის დემონსტრირებას არ ახდენდა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების მიმართ მტრული დამოკიდებულებით გამოირჩეოდა. კახა ბექაური კრიტიკულ განცხადებებს იმედის კვირაში გამოეხმაურა. ეს საერთო სურათში ჩდება, რომ ეს ორგანო სამწუხაროდ თავის თავს აღიქვამს როგორც ინსტრუმენტი ხელისუფლების ხელში, ერთ-ერთი რომელიც კრიტიკული მედიის საშუალებას, კრიტიკულ მედიას უნდა დაუპირისპირდეს. თუ გადავხედავთ პრაქტიკასაც, ხო, მარეგულირებელი კომისიის მიღებულ გადაწყვეტილებებს, ძირითადად განხილვის ობიექტები, ძირითად შემთხვევაში, მაინც არიან ოპოზიციურად განწყობილი ტელევიზიები და ანუ მათზე ტყდება ეს სანქციები და მათზე ტყდება ეს განხილვის საკითხები. მარეგულირებლის მიერ დაფუძნებული მედია აკადემიის ერთ-ერთი მიმართულება მედია კრიტიკა, რომლის ფარგლებშიც მედია პროდუქტების გაანალიზება და შეფასება ხდება. სარედაქციო დამოუკიდებლობა და ნდობა, ეს ის ფუნდამენტური პრინციპებია, რომელსაც მედია კრიტიკის პლატფორმა ეკუთვნის. კომუნიკაციების კომისიის 2021 წლის ბიუჯეტი 15 მილიონ ლარს შეადგენს. აქედან შრომის ანაზღაურების ხარჯები 8 მილიონამდე ლარია, ხოლო მედია აკადემია 3 მილიონი ლარით ფინანსდება.
აქ შრომის ანაზღაურების ხარჯები 800,000 ლარია. კომისიის თავმჯდომარის კახაბექაურის ხელფასი დეკლარაციის თანახმად წელიწადში 202,000 ლარია. Რამდენიმე დღის წინ პრემიერად დამტკიცების საყოველთაო იდილიაში პარლამენტარმა ფრიდონ ინჯიამ თავრობას კითხვით მიმართა თუ რატომ აღარ ირიცხება ნუმერაციის გადასახადები სახელმწიფო ბიუჯეტში და რატომ იდის კომუნიკაციების კომისიის ფინანსურ მარაგში. ეს თანხა წარმოადგენს, მე გადმოგცემთ ამას, ამ ბოლო სამი წლის განმავლობაში 5,454,551 ლარი. 25,000 ლარია საკმარისი იმისათვის, რომ ასეთ შემთხვევაში სისხლის სამართლის საქმე აღიძრას. აქ საუბარია 5,000,000-ზე. მართლაც 2018 წლიდან 2021 წლის ჩათვლით ნუმერაციის გადასახადებიდან შემოსული თანხით კომუნიკაციების კომისიამ თითქმის 5,500,000 ლარი მიიღო. ვისდილობს ჟურნალისტური ეთიკის ქარტის პარალელური ინსტიტუტის შექმნას, იმიტომ რომ თავიანთ მიზანს რომ გააკონტროლონ და შეცვალონ კანონმდებლობა, ისინი ასაბუთებენ იმით, რომ თვითრეგულირება არ მუშაობს. ბექაური პირდაპირ აკეთებს განცხადებებს, კონკრეტულ ტელევიზიებს უთხავს, კონკრეტულ ტელევიზიებს აშავებს, ასე ვთქვათ, კამპანიებს აწარმოებს, მე აფინანსებს Facebook-ზე ამ რაღაცა მადისკრედიტებელ განცხადებებს. მედია კრიტიკის სამიზნედ უმეტესწილად ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი ტელევიზიები ხდებიან. მითების დეტექტორის კვლევის მიხედვით 2020 წლის 1 აგვისტოდან 31 ოქტომბრის ჩათვლით გამოქვეყნებული 90 სტატიიდან 91 კონკრეტული მედია საშუალებების ან ოპოზიციური მედიის კრიტიკას ეთმობა. 91 სტატიიდან 76 შემთხვევაში კრიტიკის ობიექტი ხელისუფლების მიმართ არალოიალურად განწყობილი შემდეგი არხები არიან: თავარი არხი, ფორმულა, ტევ-პირველი. ამის პასუხად კომუნიკაციების კომისიამ დროებას წერილი გამოუგზავნა, სადაც აღნიშნულია, რომ მედია კრიტიკას შექმნის დღიდან საჯაროდ არაერთხელ აქვს გაცხადებული, რომ ითანამშრომლებს ყველასთან, ვინც მედია კრიტიკის სარედაქციო კოდექს გაიზიარებს. მედია კრიტიკის პლატფორმა არის გზამკვლევი საზოგადოებას და მედიას შორის, იმის გასარკვევად, თუ როგორ მედია პროდუქტს მოიხმარენ ჩვენი მოქალაქეები. ეს არის გზამკვლევი საზოგადოებისთვის ხარისხიანი და უხარისხო მედია პროდუქტის გასარჩევად. მედია კრიტიკის მთავარ მიზანია ჯანსაღი მიუკერძოებული კრიტიკით მისცეს მომხმარებელს შესაძლებლობა გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი. ვისაც მართველი პარტიის წარმომადგენლები ეძახიან სიცრუის პლატფორმას, ისინი ხვდებიან კრიტიკის ობიექტები. საბოლოო პროდუქტზე არაისახება, არ ჩანს, რომ ეს არის პლურალისტური პლატფორმა. ავტორების შერჩევის შემთხვევაც არის ძალიან ტენდენციური, იმიტომ რომ პრინციპში რუსული პროპაგანდის არსებობასაც კი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ, მაგრამ რატომ ხდება მარეგულირებლის სივრცეში მათი პროპაგანდა და პოპულარიზაცია და რატომ ვიხდით ამაში გადასახადის გადამხდელები თანხას, ეს არის აქ ყველაზე პრობლემური საკითხი. მედია კრიტიკის პოსტები, რომლებიც ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ არხებს ეხება, ხშირად დასპონსორებულია. დასპონსორებული პოსტებიდან ყველა მათგანი მთავარი არხის, ფორმულასა და ტევ-პირველის კრიტიკას ემსახურება. Facebook-ის მონაცემებით, 2020 წლის 4 აგვისტოდან 2021 წლის 26 თებერვლამდე $1,732 დოლარია დახარჯული. გარდა იმისა, რომ მედია კრიტიკა მედიების მხოლოდ ნაწილს აკრიტიკებს, ქართული ოცნების პოლიტტექნოლოგიური ხაზის შესამჩნევი ერთგულებითაც გამოირჩევა. ასე მაგალითად, სამთავრობო არხების ბოლო დღეების პროპაგანდისტულ ტრენდს არ ჩამორჩება და ლიეტუელი დეპუტატის პავილიონისის პოლიტიკურ ტონალობასაც იწუნებს. მართალია, თავის განცხადებებში პავილიონის მხარეებს შორის დიალოგის აუცილებლობაზეც საუბრობდა, მაგრამ ძირითადად მისი განცხადებების ტონი აშკარად მიკერძოებული და კატეგორიული იყო. რაც წერს მედია კრიტიკის ავტორი ზვია დავალიანი ამავე პლატფორმაზე საქართველოს მიმართ მტრულად განწყობილი მაქსიმ შევჩენკოს შესახებ. ჟურნალისტი შევჩენკო ნამდვილად არ გამოირჩევა ქართველი ხალხის სიძულვილით და მას არც კრემლის პროპაგანდისტად იცნობენ. ახლა კი რას ამბობდა სხვადასხვა დროს მაქსიმ შევჩენკო საქართველოსა და ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ? აფხაზმა ხალხმა დამოუკიდებლობის უფლება 1993 წელს იარაღით ხელში დაიცვა. მაქსიმ შევჩენკო, 21 აგვისტო 2008 წელი. რა თქმა უნდა, რუსეთმა უნდა აღიაროს როგორც აფხაზეთის, ასევე სამხრეთ ოსეთის სუვერენიტეტი. ამასთან დაკავშირებით მე ოდნავი ეჭვიც არ მეპარება. 21 აგვისტო 2008 წელი. აფხაზეთი არასოდეს დაშორებულა არანაირ საქართველოს, რადგან აფხაზეთი ფაქტობრივად არასოდეს ეკუთვნოდა საქართველოს. მაქსიმ შევჩენკო, 21 აგვისტო 2008 წელი. რუსეთს ომი არ დაუწყია.
რუსეთს არ დაუწყია ომი, რუსეთი აიძულეს ამ ომში ჩაბმულიყო. მაქსიმ შევჩენკო, 21 აგვისტო, 2008 წელი. რატო არ დგები გამაგებინე? მარეგულირებელ კომისიაში ხშირად არის საჩივრები სერიალ ჩემი ცოლის დაქალების წინააღმდეგ, რასაც იურისტები და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ცენზურის დაწესების მცდელობად მიიჩნევენ. ყველაფერი დაიწყო ბიძი და ივანიშვილმა, გახსოვთ განცხადება რო გააკეთა, რომ ჩვენ გავაკეთებთ სერიალებს, რომელიც ქართულ საზოგადოებას გააყენებს ფეხზე და მათ მორალურ სახეს შეუნარჩუნებს და აი ამ გარყვინულობას და საძაგლობას, რომელიც ახლა გადის ეთერში, ჩვენ არ მივცემთ არცერთი საშუალება. ძალიან აქტიურად არის განხილვა სერიალ ჩემი ცოლის დაქალებზე და ცდილობენ ერთგვარ ცენზურას. ეს არ არის გამორიცხული, რომ სამომავლოდ გადაიზარდოს უკვე და განიხილონ მათ ფართოდ უკვე პოლიტიკური ток-შოუები ან საინფორმაციო გამოშვებები და ანუ ამ შინაარსობრივ ნაწილში შევიდეს კომისია. რომეო და ჯულიეტაში 17 წლის ბიჭს აქვს სექსუალური ურთიერთობა 13 წლის გოგოსთან. აუკრძალეთ ეს ყველაფერი. დაუწეს რომ ცენზი. სადამდე მივა, სად მიდის ეს ყველაფერი? ხო აბსურდია რა. სრულად წინააღმდეგ იმდენი საჩივარი გაჩნდა, რომ ვართ ასე ვთქვათ ბოლო ფაზაში. ჩვენ დღეს შეუძლია გამოდგეს მარეგულირებელი და თქვას, რომ უჩერებ ლიცენზიას და ვეღარ მაუწყებლობ რა. იმ პირობებში, როდესაც ჩვენ გვაქვს საქართველოს მოქალაქე ეთნიკური სომხების და აზერბაიჯანელების ინფორმირების პრობლემა. ამ პირობებში ხელისუფლება უნდა იყენებდეს და მარეგულირებელი უნდა იყენებდეს ამ რესურსებს, რომ თავარ პრობლემებზე მოახდინონ რეაგირება და არასდიონ იმ ადამიანებს, ვინც თქვათ რაღაცა ცუდად მოიხსენიებს ბიძინა ივანიშვილს ან რომელიმე ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენლებს. რაც ამ სიუჟეტიდან შეიტყვეთ, იმ ორგანოს ეხება, რომელიც მედიის და ხარისხიანი მედია პროდუქტის მომხმარებელთა მთავარი მოკავშირე უნდა იყოს. იმ მედიების, რომელთაც კრიტიკული აზრის გამოხატვის უფლება კონსტიტუციით, ხოლო მთავრობების საქციელის, ხშირად კი უსაქციელობის კონტროლი პროფესიული აუცილებლობით აქვთ მინიჭებული, რომელთა ჟურნალისტებსაც შეურაცხყოფებისა და თავდასხმების ფონზე უკიდურესად მძიმე ვითარებაში უწევთ მუშაობა და ამ დროს მარეგულირებელი კომისია გადაიქცა დამოუკიდებელი მედია საშუალებების და კრიტიკული ტელევიზიების დევნის ორგანოდ, რომელიც ისევ ჩვენი ჯიბიდან გადახდილი ფულით ფინანსდება. 15 მილიონი ლარით. 15 მილიონი დემოკრატიის ბორბლებში ჯოხის ფუნქციისთვის.